დებილობა ვიდეო 11. Is this real gold? ანახე და გეტყვი. კი, ეგეც და მაგრამ მეგობრებო, ამისთვის ჩვენ არ ვართ მოსული. ახალი ხელთათმანები ვიყიდე. და ამით უნდა ვიმეკარეობ. მიდი მესროლე აბაბურთი მიდი. დღეს ეგ არის შენი ხელთათმანები? როგორია? მართლა ძალიან მაგარია. და მაგრად გიხდება და მენახე. ნახე, რა მაგარი ხელთათმანები გაქვს. მაგრად გიხდება ძალიან. შენთვისაა რა. კი, მეც ხაიანეს მოხდა. თან წებოვანი მოусმინეთ? მოусმინოთ? ხო, როგორი წებოვანი. კაი, წავედი, თამაში გვაქვს მოკლე და ესენი კი ნამდვილად ოქროებია, ესეც. და ესენი ყველაფერი არის ოქროები. Yes, this is real gold. Okay, let's go. Let's go. როგორც ყოველთვის, არ ვიცი რა უნდა გავაკეთო ჩვენი სიუჟეტის, მაგრამ ყოველთვის მაინც გამოდის რაღაცა სუსუ ბოლოში და კაი ვიდეო გამოდის მაინც. ვაიმე. გამორთე? არ გამორთე. არ გამორთავ, დავტოვებ აი ამ სისულელეს. არა, აი ესე იქნება. მოკლედ სიუჟეტი დღევანდელ ვიდეოში, როგორც მეც კაი დებილობებს წავედით, მოკლედ არ ვიცით რა გამოვა დღეს, მაგრამ რაღაცა აუცილებლად გამოვა რა. აუცილებლად ვეცდები თუ რაღაცა გამოვიდეს. ხო ესეა, კი? მე გუშინდელი მეკარეობით არ ვარ კმაყოფილი და ცოტა დრო მოუნდება, რომ ფორმაში ჩავდგე. ვის მოუნდება ცოტა დრო? მე. ანუ ცოტა დრო დაგჭირდება, რომ ფორმაში ჩადგე. აღარა ვარ მამა შენი, მანამ წესიერი ლაპარაკს არ დაიწყო, გამანებეთავ. ამოაკეთე. უძენი მინდა. ბაჩე გააგორე. მისტერ გაბრიელი ავარჯიშებს მეორე გაბრიელს. კარგი იყო. კიდე ერთი. დაბლები. აგერა ქვემეხი დავახვედრე ბიჭო. დავქვემეხ. კიდე ერთი. ოჩახ. მოკლედ ამ სამიდან რომელი დაარტყავს ვინ რიგითობა შენ არის ასე რომ ცენტრში არ დგახარ დავიდა ოჩახ კაი იყო არა უშავს მაინც მზად დავხვდე მოხებულში არ გინდა დავაი გავიმეორეთ. კი. ოღონდ ეხა ეცადე კარში გაუშვა, ოთხკუთხედში, ჩარჩოში. დავი გაინაწილეთ. მეკარი ყურადღებით. მარა ყოჩა ეგ არის ფორმაში ხარ მარანელი ჩარჩოში მეთქი ხო გითხარი არ გინდა ეხლა აბა მიდი ჩემი ბურთი დაარტყი გაბრიე გამოუგორე არაფერს ჯიგარი შენ დღეს თამაშობ არაფერს შენ დღეს თამაშობ დაურტყი მარანელი ლუკა დავაი მესამე აი აბა ნახოთ ეხა შველოს ტექნიკა მეცედი ბურთი შველოს დავაი შველო და გაბრიელის დუეტი გვაქვს დუელი ტოისტ დაღო მაგარი ცხრიანი შეაგდო ვინ არის ტიმური
ბურთის ბრალია, ხო? ჯერადრე. ავაი ერთით დაუშვი. თითქოს ყველა მოვიდეთ. ყველა. ცეკვი რა სიტყვი, აბა ესეთი ლეგენდა ხალხის. ახატთან რო გახარ. ორივე ძალიან მაგარი UFC-ს მოწყობარეა. ილია ესპანეთში ცხოვრობს. დავითაშვილი? რადვალიშვილი. ახალი მებრძოლი ყავს, ნე? არც ძალიან კარგად ეს UFC-ს მოწყობარე. არა, ჩვენი ბიჭები ხო იციან. დიახ, ჩვენი ბიჭები ეს კაი აზერვა რა უნდა ვთქვა, არიცი ორივეზე არაფერი არ ვიცი რა უნდა დავაგემო. ორივე ჩემპიონი როა მარტო ეგეც. ხო რა. სამაგეო დონარუმად ხო კარგად იცის, კი, როგორ არის. სამას კარგად იცი. ნუ UFC-ს ეს სახეობა შენი ძლიერი მხარე არ არის ესე იგი. კი, არ არის. არა უშავს. ძალიან კარგად არის. შეაფასე აბა თქვენ დღევანდელი თამაში, მისტერ გაბრიელ. ესაც ძალიან სასწილო გოლები გავუშვი. ძალიან ცუდი გოლები გავუშვი. ორი ჯირკა გამიზრა და არც დღეს არა ვარ კმაყოფილი ჩემ თავით. რა ვქნათ, რა გაქვს შესაძლებელი? შესაძლებელი მაქვს ჩაკეტვა. და კიდე ფორმაში უნდა დავბრუნდე სასწრაფოდ. აი სასწრაფოდ უნდა დავბრუნდე. მე მგონი ხვალიდან დაგეწყება დევას ვარჯიშები, ხო დაყრია. კი. კაი, გაანებე იყოს, ანებე. მანამდე კი იმას ვიტყვით, რომ ძალიან მაგარი შრომები გჭირდება ახსაღდგენად, ძალიან. კი, ძალიან. წავედით. რის საჭმელად მივდივართ? ლობიანი. მისტერ ლობიანი. არ დაგიმსახურებია, მაგრამ მაინც გაჭმო. მისტერ გაბრიელ. დიახ. ციყვი. ჩემი ციყვი. გისმე. სოფლიდან რაც ჩამოხოდი რაღაცნაირი მოწყენილი ხარ დათრგუნული. რატო? კი. იმიტომ რომ სოფელი ძალიან მიყვარს და რაღაცის გამო სოფელში რო ვარ რაღაცა დასვენებული ვარ, მაგრამ თბილისში რო ჩამოსული ვარ, რაღაცის გამო დაძაბული ვარ რა. ისე მშვიდად არ ხარ როგორც სოფელში, ხო? ხო. ანუ რა გამოდის? შენ ჩემსავით სოფლის ცხოვრებისთვის ხარ დაბადებული? კი, სოფელი ძალიან მიყვარს. აი ყველაფერს მირჩენია სოფელი. მართლა? კი. მომავალ ზაფხულამდე 9 თვე დარჩა. კი. მოდი მომავალი ზაფხული უფრო გიჟურად დავგეგმოთ. კი, აი გასაგიჟებელი რო იყოს. იცი რა ვქნათ, აი დაგითხოვენ თუ არა სკოლიდან ეგრევე რო წავიდეთ. აუ კი, აი იქნება და აი ეგრევე არანაირი ივლისის ბოლო და რაღა. აი დაგითხოვენ ერთი კვირა თბილისში და ეგრევე დავგაზოთ. და რაღაც 50 დღე დავრჩით. მანამდე ჩვენი YouTube უფრო ამუშავდება და დავიწყოთ მერე გორში ტურნირების კეთება. კი, მაგარი იქნება გორში, კი. აჰა, მეც ესე ვფიქრობ. კი, მაგარი იქნება. თავი გამზე მომატეხავდით. მივდივართ გაბრიელის საყვარელი ლობიანებისკენ. მიდივარ. რამდენი ხანი აღარ გვიჭამია აქაურობა? ძალიან. აქაურობა არ გვიჭამია? რაც გოიმურა თქვი, ხო? აქაურობის რაღაცეები. ახაურობის ხალხი რამდენი ხანი აღარ გვიტა. აი ეგ უნდა მით. აღარ გვიტამია? დეგი ნატალი, აღარ გვიტამია. ითე და აქტია რომ ეგა ლაპალაკო, ფალა. იქო. ახეთ როგორ გვაგრილებს ანტრი ბატონო? მალამ რიგი მოვა. გრილდები ძამია. შენი ლობიანი რამდენი ხანი აღარ ჭამონია? მამია. ენა მისტერ ლობიანა ხარ რა. მეც მაგათ ფშია, მაგრამ ჩემი დიეტიდან გამომდინარე. სანდელია. კაია. სხვადასხვა უშაქრო კოკა-კოლას ვსვათ და უშაქრო კოკა-კოლა ჩემი პირადი დაკვირვებით და მრავალი ტესტების მერე ნამდვილად შეგიძლიათ მიირთვათ სპორტსმენებმაც და მათ ვინც დიეტაზე ხართ და ვინც დიაბეტიკი ხართ.
მათაც კი, იმიტომ რომ მე პირადად მაქვს ტესტები ჩატარებული, კვლევები და ნამდვილად შეგიძლიათ Coca-Cola მიირთვათ. აი მეც დიეტაზე ვარ, მაგრამ ამის დალევა არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. არანაირ შაქრებს არ იღებს ორგანიზმი და პირიქით დევნის კიდეც. ჩვენი სამომავლო გეგმები, მისტერ გაბრიელ. ჯერ არ ჩაკუპიჩო, რომ პირი თავისუფალი ქონდეს. ჩვენი სამომავლო გეგმები? გეგმები ხო? ფეხბურთი ითამაშე, თუ იკაიფე, თუ ღვინო დალიე რა იყო, რა გაბრუებული ხარ. არ ვიცი. რო დაებრუნა ფორმა ალბათ ეგ იქნება. მეტი არ ვიცი რა. ანუ შენი ფორმით და შენი აი ამ მონაცემებით რა მონაცემების დღეს გაქვს უკმაყოფილო ხარ. კი, ძალიან. ეგ ნიშნავს იმას, რომ ძალიან აქტიურად უნდა დაიწყო ვარჯიშები. ერთი ვარჯიშიც არ უნდა გააცდენო. კი. კაი, ეგ არაფერი კაც. შენ კი არა ისეთებს აქვს ჩავარდნები. თავარია მიზეზებს ხვდები. ეგაა ყველაზე მთავარი. კი. პრობლემა იცი რაშია და პრობლემას გამოასწორებ, როცა იცი. რა თქმა უნდა, აბა რა. კაი, აბა შეგარგო ღმერთმა და დებილობა ვიბეო ამით დასრულდა? უი, და კიდე ხო. მანქანა ვიშოვთ. მანქანა? რომ იგითაკეთ წავიდეთ და დეტექტორები და ვიდეოები რომ გადავაყოთ. მანქანას შოვნა კი არა ყიდვა უნდა, მაგრამ ჯერ მაგის ფინანსები არ გვაქვს. დიახ. როცა ჩვენი YouTube ამუშავდება, მეტი არაა ჩემი მტერი, მაგრამ დონაცია რომ ამუშავდება მე. კაი, მიდი თოხლე და მე დებილობა ვიდეოს და ამასრულებელი ვიდეოს ჩავწერე. აუ გაგიმარს. აგუმარს. ამით სრულდება ჩვენი დებილობა ვიდეო დღევანდელის და ნახვამდის მეგობრები. ხვამდანის. ნახვამხმხანდამ ხუმდუმ. დებილობა მე რამდენი ყოსა? მე-11. მე-11? თუ მე-10? მე-11. ბიჭო, რატომ მერეო ერთმანეთში დო? დებილობა ვიდეო 11. კაი, შეტრიადი, თორე გადაიჩეხ. შენ სკოლას გახედე, კიდევ რო ერთი სართული დაამატეს? არა. აბა ახედე. არა მოგიჭრი ახლა ამაზე დაგიტოვე. არა. უბრალოდ ქენ ამოჭერი რა. აგერ ამ ხელაა უკვე. მე მგონი ეს უკვე ბოლო სართულიაც უკვე. ეს უნდა იყოს. აუ მაგრამ ხარია ჩემი, მალე გადავა. გეღირსება შენი სკოლა, საკუთარი. ერთ რჩევას მოგცემთ. როცა გარეთ ჩადიხარ და როცა თამაშობ, თავის გაგიჟება საჭირო არ არის. როცა პროფესიონალი ფეხბურთელი უნდა გამოხვიდე და პროფესიონალური ფეხბურთი უნდა ითამაშო. რომ ტრამვა არ მოგივიდეს. კაი, გაჩერდი. დიახ. ანუ კარგად. რამე არ დაიზიანო, თუ გინდა რომ პროფესიონალი ფეხბურთელი გამოხვიდე და დიდებში ითამაშო. თავი არ უნდა გაიგიჯო ქუჩაში. დიახ. შენ საკუთარ გამოცდილებას უზიარებ ხალხს? დიახ. აი, მე რომ გავიგიჟე თავი, ანუ ქუჩაში მარიაჟობა და რაღაცეები საჭირო არ არის. დიახ. ვინც პროფესიონალურად აპირებთ ფეხბურთს რომ მიყვეთ და ივარჯიშოთ, დაზოგეთ ენერგიები, ქუჩაში მაინც და მაინც თქვენს სკილებს ნუ გამოავლენთ რო არ დაინტვრეთ. იმიტომ რომ ჯვარი გწერია და შეიძლება ისეთი ტრამვა მიიღოთ, რომ ვეღარ შეძლოთ ვერაზროს თამაში. არა მარტო სპორტს, მოცეკვავებს, წარმოვარჯიშებს, მომღერლებს, ზედმეტად რაღაცეები არ შეიძლება ხმის გადაცაბვა. დიდი მადლობა პატივცემულო გაბრიელ თქვენი გამოცდილების გაზიარებისთვის. გასათვალისწინებელია და დასაფასებელი, რომ შენ ტოლებს ასეთ რჩევას აძლევ. ასე იშვიათად იქცევიან მართლა. იმიტომ ვამბობ, ოქროს გულა ბიჭი ხარ მე. მოდი უნდა გაკოცე. მომელოყა. ხო, მეგობრებო. აი ეგრე რა. თავი არ უნდა გაიგიოთ ქუჩაში.
მართალია ეს კაცი. აყვანდის.